მეხედავ მზეს. Браво, რეკორდი ამ სახელწოდების პროექტზე იწყებს მუშაობას, რომლის ხელმძღვანელი კომპოზიტორი რუსა მორჩილაძეა. Მუსიკალური პროექტის ფარგლებში ალბომი გამოიცემა. მასში 10 სიმღერა შევა, რომლებიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისა და ცნობილი მომღერლების მიერ ერთობლივად ჩაიწერება. Პროექტში მონაწილეობას იღებენ ნინი ბადურაშვილი, გიორგი სუხიტაშვილი, ლიზა ბაგრატიონი და სხვა ცნობილი მომღერლები და ჯგუფები. Декембрис болос альбоми უკვე ჩაწერილი იქნება. Миси გაყიდვით შემოსული თანხა ძალიანაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს მოხმარდება. Ჩვენ ამ ადამიანის ხელი შეუწყვეთ, რომ მათ თავიანთი ნიჭი და უნარი გამოემჟღავნებინა და ჩვენი პოპულარულ მომღერლებთან ერთად ჩაეწერა დისკი. რა თქმა უნდა, ეს არის მნიშვნელოვანი თემა, რომ ამ ადამიანებმა თავი იგზო საზოგადოების წევრებად. ეს არის მეტად მნიშვნელოვანი თემა და სულ უნდა მოხდეს საზოგადოების მხრიდან ამ ადამიანების ხარდაჭერა. მადლობა, ჩვენ კი არ გვეკუთვნის, ნამდვილად იმ ადამიანებს ეკუთვნის, ვინც ყველაფერი ამის ორგანიზება გააკეთა და ჩვენ მოგვცა საშუალება, რომ რაღაცა ჩვენი პატარა სიტყვა და მცირეოდენი წვლილი შეგვეტანა მათ ცხოვრებაში და გაგველამაზებინა შეძლების დაბარათ. ულოცავ ამდროს ყველა ასეთ ადამიანს. Ჩვენ ბედნიერებია, რომ ვიღებთ ამ პროექტში მონაწილეობას. ხთა წილად პატივი გვემღერა ნატალია ვეფხვაძესთან, ამ მომიჭერის ადამიანთან და რა ვიცი, ვარ ბედნიერები, რომ ვიღებთ ამ პროექტში მონაწილეობას.